მოგესალმებით, ეს არის The Witch's Garden Tarot Card, საშა გრეჰემის შექმნილი დასტა. და ვნახოთ ეხლა ჩვენთვის საინტერესო ადამიანი, პიროვნება ეხლა ამ წუთას რა ფიქრებშია, ეს სპონტანურად ამოვიღოთ სამი კარტი. რა ფიქრებშია, რა სიტუაციაშია ჩვენთვის საინტერესო ადამიანი დღეს, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს, აბა, ვნახოთ. ადამიანი, რომელსაც აქვს გრძნობა. აი ამოდის გრძნობით სავსე პიროვნება. ადამიანს, რომელსაც აქვს რაღაცა იმედი, რომ ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდება. ნახეთ, ამ შემთხვევაში ხო, კარტი რას გვაჩვენებს? მედიტირებს ადამიანი, ანუ ასე ვთქვათ, ოცნებობს, ფიქრობს, ფიქრებით ჩვენზე, ანუ და ლოტოსის ყვავილები, ლამაზი ვარდისფერი, ეს გრძნობას, სიყვარულს, იმედს და ახალი მთვარე, ანუ ახალ დასაწყისს, რაღაცას, ანუ იმედიანად უყურებს. ამ შემთხვევაში აქ ამოდის, რომ ჯერჯერობით შეიძლება არ არის, ანუ სოციუმში აქტიური, ან ჩვენთან არ არის აქტიური, თითქოს დაფიქრდა ბევრ რამეზე. თითქოს ჩაუღრმავდა თავის ფიქრებს, თავის ემოციებს, გრძნობებს და მიიღო გადაწყვეტილება. როგორი? აი, როგორი გადაწყვეტილება მიიღო, რომ აუცილებლად უნდა იაქტიუროს. თან ჩიტმა მოუტანა ამბავი, ნახეთ ჩიტი, ეს არის ამბავი. და რა აქტიურობას ეხება ეს? ნუ მის აქტიურობას თვითონ უნდა გააქტიურდეს, რომ ჩვენთან მიმართებაში რაღაცა ესეთი გრძნობა იქნება, სიტუაცია იქნება, ტრანსფორმაცია იქნება, ანუ კონტაქტზე რო გამოვიდეს, ნახეთ? კონტაქტზე გამოსვლის. და რა თქმა უნდა, შეიძლება სიყვარულის ახსნაც იყოს, შეიძლება რაღაც ფლირტი იყოს, რაღაც კომპლიმენტი, მესიჯი იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აპირებს ან ბუნებაში გასვლა, პიკნიკი, როცა ამინდები გამოვა, რა თქმა უნდა. ანუ რაღაც შემოთავაზებას გეგმავს, ჯერ არა, მალე.